Ნაცვლად გვერდს ქალაქშიც გორში ჩალვა მოსიძის ვარსკვლავი გაიხსნება. ღონისძიება საგუნდო მუსიკის ფესტივალის ფარგლებშია დაგეგმილი, რომელიც 30 სექტემბერს სრულდება. ფესტივალი დიდი მაესტროს ჩალვა მოსიძის სახელთანაა დაკავშირებული, რომელმაც საერთაშორისო აღიარებული გორის ქალთა კამერული გუნდის შექმნას 1970 წელს ჩაუყარა საფუძველი. ვარსკვლავის გახსნის ცერემონიამდე გამართება კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას იღებენ სამების საკათედრო ტაძრის კამერული გუნდი, აფხაზეთის სახელმწიფო საგუნდო და გორის ქალთა კამერული გუნდი. ღონისძიების მიზანია ქართული საგუნდო საშემსრულებლო ტრადიციების შენარჩუნება, განვითარება და პოპულარიზაცია, შემოქმედებითი ურთიერთობების დამყარება უცხოეთის საგუნდო კოლექტივებთან და რა თქმა უნდა მათი შემოქმედების გაცნობა მსმენელისთვის. ეს ძალიან ბედნიერი დღეა, იმიტომ რომ ჩვენი უსაყვარლესი მასწავლებლის და ამ სიტყვის არ მეშინია გენიალური მუსიკოსის, გენიალური დირიჟორის, გენიალური ქორმეისტერის, შალვა მოსიძის ღვაწლს აღნიშნავთ გორში. მისი მოსწავლეები და იქ შეკრებილი საზოგადოება, როგორც გორელები, ისე მთელი საქართველოდან. ბედნიერები იმითაც ვართ, რომ 15 წელია ის ჩვენ რეპეტიციებზე დადის ყოველდღიურად და ძალიან გვიხარია, რომ ფაქტიურად მუდმივად მასტერ კლასების რეჟიმში ცხოვრობთ მასთან. თითქმის 10 წელია, რაც ამ გუნდში მღერი. მანამდე, ასე ვთქვათ, ჩემი პედაგოგი იყო კონსერვატორიაში და მისი დამსახურება და მისი, ასე ვთქვათ, ღვაწლი ამ გუნდისადმი და იმ სტუდენტებისათვის, რომელთა მიმართ არასოდეს არ იშურებს თავისი ენერგიისა და მუსიკის გადაცემას, ამისათვის ძალიან დიდი მადლიერება მინდა გამოუცხადოთ მაესტრო შალვა მოსიძეს.